სამტრედიაში კოალიცია ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ორგანიზებით გუშინ 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული მეომრების პატივსაცემად სხვადასხვა სახის ღონისძიებები გაიმართა. დაბაკულაში წმინდა მიტროპოლიტ ნაზარი ლეჟევას სახელობის ტაძარში ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლაში დაღუპულ მეომრებს პანაშვიდი ტაძრის მოძღვარმა დეკანოსმა რომანოსმა გადაუხადა. იქვე იმყოფებოდა ტაძრის მშენებლობის დამფინანსებელი კახა ტალაძეც მოგვიანებით ქართული ოცნების მხარდამჭერებმა გალაქტის ცენტრში ფეხით მსვლელობა ქართული ოცნების წარმომა შეტებულ საზოგადოებას კიდევ ერთხელ შეახსენეს საქართველოსთვის დაღუპული ქართველი ჯარისკაცების ღვაწლი. მერსალ ასაში და ამგვიდროს 2008 წელს აგვისტოს ომში დაღუპულთა ამომის შედეგად დაღუპულთა ყოველი ჩვენი მოქალაქე, ჩვენი ქვეყნიშვილი და ღმერთ მაქროს არასოდეს განმეორდეს მსგავსი სისხლის ღრუა. ქართულმა ოცნებამ ჩაიფიქრა ამ ფორმით პატივი მიეღო 2008 წლის ომში გმირულად დაღუპული მეომრებისთვის. ის ჭრილობა, რაც ჩვენ ქვეყანას, ჩვენ ხალხს აქვს, მე ფიქრობ, ის მოუშუშებელია და სანამ სასწრაფო ვართ, ყველას გულში იქნება ეს ჭრილობა. ღმერთმა გაანათლოს ყველა იმ ადამიანის სული.